მოგესალმებით კოლეგებო, დღეს ჩვენ გვაქვს თავდაცვითსა და უშიშროების კომიტეტის სხდომა. დღის წესრიგში წარმოდგენილია ერთი საკითხი, მოგეხსენებათ პარლამენტის რეგლამენტის ცვლილებასთან დაკავშირებით მთელი რიგი ცვლილებები შევიდა, ასევე საკომიტეტო საქმიანობაში. ჩვენ თქვენთან განხილული გქონდა თვითონ სახელწოდების სახელი თავდაცვითსა და უშიშროების კომიტეტის ნაცვლად, რომ ამ კომიტეტის დასახელება ყოფილიყო თავდაცვითსა და უსაფრთხოების კომიტეტი. ეს არის რაც შეეხება სახელწოდების ცვლილებას, ასევე აქ მოცემულია რიგი ცვლილებები, რომელიც კომიტეტის საქმიანობაზე იქნება ასახული, რამოდენიმე პუნქტია, თქვენ მეილით გადმოგეგზავნათ აღნიშნული დებულება, აქაც დარიგებულია და გთხოვთ, რომ დავამტკიცოთ დღის წესრიგი და შემდგომ პირდაპირვე კენჭი უყაროთ დებულების ცვლილებასთან დაკავშირებულ წარმოდგენილ ამ ახალ შესაძლებლობას. შენიშვნები, მოსაზრებები, წინადადებები ხომ არ გაქვთ? დიდი მადლობა. მაშინ ვუყაროთ კენჭი წარმოდგენილი დებულების პროექტს. ვინ არის მომხრე? მადლობა. ეს ერთი საკითხი გქონდა და ამის შემდეგ მოიხსენიებთ როგორც თავდაცვითსა და უსაფრთხოების კომიტეტს. დიდი მადლობა. სხდომა დახურულია.